პირველი ივლისიდან ბათუმში ბერიძის წერეთლის და მიმდებარე ქუჩებზე გარემოვაჭრეებს აღარ შეხვდებით. ბათუმის მერი ამ პრობლემის მოსაგვარებლად ტერიტორია გამოყო, სადაც გარემოვაჭრეები განთავსდებიან. შესაბამისი მემორანდუმი მერიასა და მეტრო ავრასია ჯორჯიას შორის გაფორმდა. როდის გათავისუფლდება ტროტუარები დახლებისგან და როგორ შეხვდნენ სიახლეს თავად მოვაჭრეები? სულხან მესხიძის სიუჟეტიდან შევიტყვით. შეთანხმება მიღწეულია. მომდევნო ეტაპი დოკუმენტში გაწერილი ვალდებულებების შესრულება. მემორანდუმის თანახმად ამ სივრცეში 130 გარემოვაჭრისთვის ადგილები გამოიყო. გოგოლის ქუჩაზე საერთაშორისო ავტოსადგურის ტერიტორიაზე დასაქმებულს ფართობის სიმბოლურ ფასად ერთ ლარად გამოიყოფა. ტარიფი 1 წლისა და 6 თვის განმავლობაში უცვლელი იქნება. სამომავლოდ კი როგორც ადმინისტრაციაში რწმუნებიან, დახლების შეღავათიან ფასებში გაქირავდება. კომპანიასა და მუნიციპალიტეტს შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც თვალისწინებს გარემოვაჭრეებისთვის საიჯარო ფართების გადაცემას 18 თვის განმავლობაში შეღავათიანი პერიოდით სიმბოლურ ფასად ერთ ლარად. ამ მემორანდუმის შინაარსი არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც სავაჭრო პირობების გაუმჯობესების მიზნით, ასევე გადატვირთული ქალაქის საცობებისგან განთავისუფლების მიზნით. ბათუმის მერის ინფორმაციით, თვის ბოლომდე ბერიძის წერეთლისა და მიმდებარე ქუჩებზე არსებული გარევაჭრობა აიკრძალება. მოვაჭრების ავტოსადგურის ტერიტორიაზე გადასვლას კი უწყება თავად უზრუნველყოფს. იმ შემთხვევაში, თუ თვითმართველობის გადაწყვეტილებას მოვაჭრეები შეეწინააღმდეგებიან, გიორგი ერმაკოვის ზედამხედველობის სამსახურის მხრიდან ძალის გამოყენებას არ გამორიცხავს. დღეიდან დაიწყება შეთავაზებები ტროტუარზე, სკოლის წინ, გზის სავალ ნაწილზე. გარე ვაჭრობას არ დაუშვებთ. თავაზობთ ალტერნატიულ შესაძლებლობებს მერწმუნეთ. წინააღმდეგობის შემთხვევაში რა მოხდება? კიდე გეუბნებით, კანონით განსაზღვრულ ყველა მოქმედებას მიმართავთ. ბაგრატიონის შემოვლითი გზაც აქ არის, მაიაკოვსკის ქუჩაც აქ არის, სავაჭრო ცენტრიც აქ არის, საკოლმეურნეო ბაზარი. ამიტომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობს, საქალაქო ტრანსპორტის, ასევე მოძრაობს სამარშრუტო ხაზებიც. ძალიან დატვირთულია ეს მონაკვეთი სატრანსპორტო ნაკადებით. ამიტომ გადაადგილებით და მისვლით და ხელმისაწვდომობით პრობლემას ეს არ წარმოადგენს. ტრადიციულად ბათუმის მერიის გადაწყვეტილებას არეთანხმებიან მოვაჭრეები, რომლებსაც წლებია დახლებით ტროტუარები თითქმის ათვისებული აქვთ. ამბობენ, რომ გოგოლის ქუჩა ქალაქიდან მოშორებით მდებარეობს და შესაძლოა შემოსავლის გარეშე დარჩნენ. მე იმდენ ტურისტ ვემსახურები მთელი დღის განმავლობაში, ძალიან ბევრი უცხოელი დადის და ჩემი აზრით ეს არის პირიქით, ეგზოტიკა არის უცხოელებისთვის და ჩვენ აქედან კი არ უნდა გაგუდევნონ, უნდა გააკეთონ რაღაც დეკორატიული და ძალიან ორიგინალური ბაზრობა, რომ საჩვენებელი იყოს იმ უცხოელებისთვის. თავისუფალი ქუჩა ხალხს მუცელს არ ამოუძღობს, ოჯახს არ დაუკმაყოფილებს, სავატყოფოებში ბავშვებს უფასოდ ვერ დააწმენს, თავრობაში რომივა და უფასოდ ვერაფერს ვერ გაიკეთებს, ასე რომ ან დაგვანებოს თავი, ან ისე დაგვაკმაყოფილოს, რომ ისეთ ტერიტორიას ნუ მიგვიჩენს, სადაც არც ვაჭრობა იქნება, არც ხალხი დადის და ამისთვის არის, რომ ის ტერიტორია უკვე 4-5 წელიწადია გაჩერებული. ის რომ კარგი ტერიტორია იყოს, ისეთი ინვესტორები ეყო ყოლება იმას. ისეთი დასაქმება ეყოლება, ჩვენ აღარ შეგვეხვეწება შეხვალ თუ არ შეხვალ. ჩვენთვის არა სასურველი, ნამდვილად არ არის, იმიტომ გაჭირვებული დრო არის ახლა. თუ ყიდულობთ და ვყიდით, ვინიცობას. რატომ ამას გვაწვალებს თავრობა? ჯერ ხალხს მიხედოს და მე ეფიქრო სად გადაიყვანე. ინვალიდი კაცი, აგერ დგა და საზამთროს ხედის, სად უნდა გადავიდეთ? არც არ მივდივართ, უნდა ვიდგეთ არ. მეტრო ატლას ჯორჯიას მენეჯმენტში განმარტეს, რომ თუ მოვაჭრეებისთვის ბაზარში საკმარისი ადგილი არ აღმოჩნდა, სადგურის მიმდებარედ დამატებით სივრცეს მოაწყობენ. თვის ბოლოს გაირკვევა, რამდენად შედეგიანი იქნება ბათუმის მერიის მორიგი მცდელობა ვაჭრობა ორგანიზებულ გარემოში.